გამარჯობა ბატონო. გამარჯობა ბატონო. როგორ ახლა? ცოტა სადა მოვიგებთ რა. ხდება ჩვენს ცხოვრებაში. ერთი არის ჩემო 1 ოქტომბერი იქნება გადამწყვეტი უახლოეს ჩვენ 20 წელიწადს გაარკვევს როგორ ვიცხოვთ. ანუ მოგვექცევა ეს 1 ოქტომბერი. ახლა თუ ვერ ვიყო ჩაღებთ და ცოტა ორგანიზებულები თუ არ ვიქნებით ხალხი. ნაც მოძრაობა საბოლოო ჯოჯოხეთს დაამკვიდრებს ამ ქვეყანაში. 9 წელიწადი მათ ჰქონდათ იმისათვის, რომ ეს ქვეყანა დღეს ჯოჯოხეთი არ ყოფილიყო. ქვეყნის ხალხის 80% არის უმუშევარი. მე არ ვამბობ თუ გავიმარჯვოთ. აუცილებლად უნდა გავიმარჯვოთ, სხვა გზა არ აქვს. ხუთი მთავარი პრობლემა გაწუხებთ. ახლა ეს არის გადასახადები, კომუნალური გადასახადები, ესაა პენსია, ესაა ჯანდაცვა, განათლება და სამუშაო ადგილი. ნებისმიერ თქვენს ოჯახში ეს ხუთი პრობლემა არის ახლა უმთავრესი. და ხელისუფლება და მათი ტელევიზიები როგეუნება რომ თურმე ბედნიერი სახელმწიფო არ, ბედნიერ სახელმწიფოში უბედური ხალხი თუ ცხოვრობს ეს ბედნიერი. ეს არის პენსიების პრობლემა. პენსიები ხალხო იანვრიდან, როცა ახალი ბიუჯეტი დამტკიცდება, გადაისინჯება პენსიების საკითხი და საარსებო მინიმუმს გაუტოლდება. საარსებო მინიმუმი იცით რაც არის. ანუ ადამიანს თვეში რამდენი ლარი ჭირდება, რომ არ მოგდეს, სული არ ამოძროს. რამდენი ცილა ჭირდება, ნახშირწყალი ჭირდება და ასე შემდეგ. რაც მოძრაობა და 160-ია. მაგრამ თვითონ გადაიხედება და 220 გახდება. ანუ მინიმალური პენსია გახდება 220 ლარი. გარდა ამისა, ყველა ის საპენსიო დანამატი, რომელიც გააუქმა ნაცნობრაობას, ყველა ის საპენსიო დანამატი დაემატება ამ მინიმალურ პენსიას. ანუ ომის ვეტერანობის, სტაჟისა და დამსახურების მიხედვით, ინვალიდობის, მარჩენალ დაკარგულის, ობლობის და ასე შემდეგ. ყველა ეს პენსია დაახლოებით 250-დან 300 ლარი გახდება პენსია. ხუთაესი, მაგას იყო პრიორიტეტი. კი, ფეხსაცმელები გადიოდა.